2.14. პირველი. ახარისხათ n + 1 გამრავლებული a კვადრატზე. გვაქვს ტოლფუძიანი ხარისხი. ტოლფუძიანი ხარისხის გამრავლის დროს ფუძე უცვლელი უნდა დავწოვოთ, ანუ ფუძე a და ხარისხის მაჩვენებლები უნდა შევკრიბოთ. ხარისხის მაჩვენებლები, ანუ n + 1 აქ პირველს და მეორე. ანუ ამ მაგალითში იქნება ახარისხად n + 1-ს უნდა დაუმატოთ 2. მსგავსი წევრები შევკრიბოთ, 1 + 2 არის 3. ანუ მივიღეთ ახარისხად n + 3. მეორე. C ხარისხად n + 1 გამრავლებული C ხარისხად n-1 -ზე. აქაც გვაქვს ტოლფუძიანი ხარისხის გამრავლება. C ორივეგან ხარისხად გვაქვს n + 1 და n -1. ნუ ხარისხის მაჩვენებლები უნდა შევკრიბოთ. ანუ C ხარისხად n + 1-ს უნდა დაუმატოთ n-1. N + n არის 2n, 1 - 1 გაბათილდა. ანუ მივიღეთ C ხარისხად 2n. გადავიდეთ მესამეზე. X ხარისხად 2n + 1 გამრავლებული x ხარისხად n + 2-ზე. აქაც ტოლფუძიანი ხარისხების ნამრავლი გვაქვს, ფუძე უცვლელი უნდა დავტოვოთ, x-ი ანუ და ხარისხის მაჩვენებლები უნდა შევკრიბოთ. ხარისხის მაჩვენებელი არის 2n + 1 ერთგან, უნდა დაუმატოთ n + 2 მეორე. დავაჯგუფოთ ერთად მსგავსი წევრები, 2n-ს რო n-ი დაუმატოთ არის 3n, 1 + 2 არის 3. მივიღეთ x ხარისხად 3n + 3. გადავიდეთ მეოთხეზე. ახარისხად 3k - 2 გამრავლებული ახარისხად 2k + 3-ზე. აქაც ტოლფუძიანი ხარისხების ნამრავლი გვაქვს. ფუძე უცვლელი უნდა დავტოვოთ და ხარისხის მაჩვენებლები უნდა შევკრიბოთ. ფუძე არის a, a უცვლელი დავტოვეთ და ხარისხის მაჩვენებლები შევკრიბეთ. ანუ 3k - 2-ს დაუმატეთ 2k + 3. მსგავსი წევრები ერთად შევკრიბოთ. 3k-ს დამატებული 2k არის 5k, -2 + 3 არის +1. მივიღეთ ახარისხად 5k + 1.